მაგესალმი ბით ჩემო ლამაზებო დილო მშვიდობისა ჩემი დილა უკვე დიდი ხანია დაიწყო მაგრამ არ მქონდა იმის დრო რომ თმა დამევარცხნა აი ასე როცა ორი ბავშვი ყავს როცა ორი ძაღლი ყავს როცა სადმე უნდა წახვიდე და ემზადები გინდა რა ყველაფერი სახლში წესრიგში დატოვო არაფერი დაგრჩეს. Და შესაბამისად ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოქმედებს და აისახება, მოკლედ. ხო იცით, ჩემს ცხოვრებაში ყველაფერი ხდება სპონტანურად. ანუ ვიცოდი რომ უნდა წავიდე ზღვაზე 5-ში ან 7-ში. რა თქმა უნდა, მინდოდა 5-ში მრავალი მიზეზის გამო. და შესაბამისად გამოვიდა, ანუ მეგონა რომ 7-ში მომიწევდა, მაგრამ გამოვიდა ისე რომ 5-ში უნდა წავით, ანუ ხვალ. შესაბამისად უნდა გავემზადო დღეს, რა თქმა უნდა. ჩავალაგო ყველაფერი, როგორც მეუბნებიან, როცა მე თვითონ მივდივარ ამ ხელა მანძილზე, თან მიმაქვს ერთი ჩემოდანი და ბავშვებთან ერთად კიდე ვიცი რამდენიმე და წავიღო. ახლა წარმოიდგინეთ, თქვენ დაჟე იმასაც ვიფიქრო, ყავა დავაფქვევინო და აქედან წავიღო მეთქი, იმიტომ რომ ვითომ ჩაქვში არ იყოს ყავა. იმიტომ რომ გემრიელი ეს არის ჩემი საყვარელი შოკოლადი შავი. გემრიელი ყავა მინდა რომ მქონდეს და არა ისეთი, რომელიც ვთქვათ ხელში მომხვდება. მაგრამ ვფიქრობ, რომ მაქამდე რუკინი დაიდუთ პოსტა. აა! არ დავხარე კალაშა. იმიტომ რომ უამრავი რაღაცა მაქვს. ჩემი საქმე მაქვს დასაღები. ასაყიდელი მაქვს ინტერნეტი. ჩასალაგებელი მაქვს ჩემი და ბავშვების ტანსაცმელი. უნდა დავიბანო მე, ბაბანაო ორივე ბავშვი. ბაბანაო რა ვუთხრა, შევიდნენ დაიბანავენ. მარტო ბანაობენ უკვე. მათ მომდა შევაჭრა. ორივეს. შაშან წინ ზღვაზე რომ მიმყავდა გადაუპარსე. მაგრამ და ძალიან მოწონდათ, ისე მოწონდათ, რომ როგორ ჩამოვიდნენ, სწავლა რომ დაიწყო, კიდე გადამაპარსინეს. მაგრამ ეხლა არ უნდათ, არც მე მინდა. იმიტომ რომ გადაპარსული ვხდება თან საქმე იმაშია, რომ მერე როცა იზრდება, არის რაღაც მომენტი, რომ ძალიან უაზროა. როცა ძალიან ცუდი დგომა აქვს მას. გოგოებო, მინდა გითხოთ, თქვენ თუ ოდეს მექონიეთ გადაპარსული თმა? მე არასდროს არ მქონია. აი, ბავშვი რო ვიყავი, იქ პარსავდნენ ხოლმე გოგო ბავშვებს და ჩემს ნაცნობებს. საერთოდ ისტერიკა მემართებოდა ხოლმე ამასთან დაკავშირებით, რომ წარმოვიდგენთ, რომ ვინმეს შეიძლება ჩემთვის გადაიპარსა თმა? მუცლის თმა გაქო, ანუ მუცლის თმას იდეაში მაშინ ვერ ხვდებოდი, რას ნიშნავს, მაგრამ ესე იგი დედის მუცელში რა თმაც გაქვს, ანუ იმას გულისხმობენ, მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, რა სისულელეა ხო იმ ცხოვრებაში, ანუ იმდანად იზრდება თმა და ვიჭრით, ანუ ის რაც იყო ხო აღარ არის, ანუ გინდა გქონდეს გადაპარსული, გინდა არა, ის მუცლის თმა მაინც აღარ არის, თან ზოგი თმას იპარსავს იმისთვის, რომ უფრო სქელი ამოვიდეს, მე ძალიან ხშირი თმა მაქვს, ზოგი ფერის შესაძლებლად, მაგალითად ერთი ნაცავი მყავდა ბიჭი, რომელსაც ჰქონდა რიჟა თმა და უნდოდა რომ ჰქონოდა მუქი და ამიტომ იპარსავდა ხე მუქი ამომივიდეს, მაგრამ როგორც მიხვდით, რა თქმა უნდა მუქი არ ამოსულია. საწყალი 21 წლის მოკლეს. აი, ძალიან რთული პერიოდი რო იყო ეს შაობა და მთელი ამბავი მაშინ. მე დაეცოცხლა. არა და ისეთი ლამაზი თმა ჰქონდა. მინდა ჩემს ერთ-ერთ მაყურებელს მიულოცო დაბადების დღე. ჩემი გამოთვლით დღეს გაქვს. ნუცა. გილოცავ დაბადების დღეს. ნუცა როსტიაშვილი, თუ სწორად მახსოვს გვარი.
გილოცავ დაბადების დღეს, 17 წელს ხდებიო და ძალიან კარგი ასაკია. მინდა რომ გისურვო ყველაფერი საუკეთესო, ბედნიერება, სიხარული, სიყვარული. თუ შევწდი და გუშინ გქონდა მაპატიე, მაშინ გამოდის რომ დაგვიანებით გილოცო, მაგრამ რატომღაც მგონია დღეს გაქთა ისეთი მეხსიერება მაქვს, რომ ხშირად მავიწყდება ხოლმე რაღაცები, ამას წაკ თავისი მიზეზები, მაგრამ ეს მახსოვდა და ვფიქრობდი არ დამავიწყოს, არ დამავიწყოს, ხო და აი გამოვითვალე და ჩემი გამოთვლით დღეს გაქვს დაბადების დღე. მოკლედ გილოცა, გისურვებ რომ იყოს სულ ბედნიერი და აი რაც შენ გინდა შენს გულში, რომ კონდეს, რაც არის შენთვის, ანუ შენი წარმოდგენა ბედნიერების, სიხარულის, სიყვარულის, აი ეს ყველაფერი ქონოდეს ცხოვრებაში, გისურვებ ამას ჩემო კარგო და ლამაზო გოგო. მე რო 17 წლის გავხდი. ეს ისე მქონდა 18-ის როდის გავხდებოდი, რომ ყოფილიყავით ამოუკიდებელი. ჩემს ზოდიაქოში სხვათა შორის. ესე იგი ორის ქონდა გამოხმაურება, უმეტესობას უნდა რომ ზოდიაქოზე გადავიღო ვიდეოები და მხოლოდ მე მგონი ერთი იყო კომენტარი, რომ აი თუ გადაიღებ ზოდიაქოზე ვიდეოებს აღარ ქიყურებო. ძალიან მიყვარს შავი შოკოლადის ქემო. ხმელს თუ არაფერი დამრჩეს, შანსი არ არის. როცა ასე ვფიქრობ, ყველაფერი მრჩება. ყველაფერი. ყველაფერია, ყველა ვარიანტი მრჩება. ახლა უნდა მოგიყვათ კურიოზი. ну შეიძლება არც ისეთი კურიოზია, მაგრამ ჩემთვის ძალიან მაგარი მომენტია. ერთი ესე იგი ხოცით რომ კუპარნიკები დავკარგე და პრიკოლი საერთოდ რომ დაიჭმა ის ხომ ეგეთ რაღაცები რაღაც ჩემს ნიუტებს ინახავს ხოლმე და მე ამ შენახულს ვეღარ პოულობ თუ შემთხვევით არ მოვაჩინეთ და ვიპოვე პარკი რომელშიც ჩემი კუპარნიკები იყო ან რომელშიც მე მქონდა შენახული ეს პარკი ცარიელია შეგარფერი აღარ დევს საწაიყო არ ვიცი აქ არ არის და ტელეფონი როგორ წყობს გაჩვილია და ვერ უკავშირდები შეიძლება შენ მომი ზღარდი მე ერთი ხელი კუპარნიკი თავად კი ქვიყიდი აბა რა ვიცი დღეს ვერანაირ ვერ წავალე ხა ბაზა ბაზრობაზე მე მაღაზიაში მაგის საყიდლად შესაბამისად აი ესეთი მდგომარეობა მაქვს მაგრამ ამაზე კი არ გიყვებოდი ხა გიყვებოდი გასაღებზე ესე იგი გვაქვს სამი გასაღები ანუ სამ ოჯახის დასულს აქ გასაღები სახლის ხო და მოკლედ ერთი მე რომელიც მქონდა, ის გასაღები დაიკარგა. კაი ხნისი. ხშირად ვიცვლი ხოლმე ჩანთებს, ანუ როცა სამსახურში დავდივარ, ხან ერთი ჩანთა მიმაქვს, ხან მეორე. ხო და ყველა ჩანთა ამოვატრიალე, რომ მეპობა, მაგრამ ვერ ნახე, ვერანაირად. მე რა ვიფიქრე, რომ შეიძლება გავაღე კარები, გასაღები გარედან ჩამრჩა და ვიღაცამ უბრალოდ წაიღო. ერთხელ დამრჩა მასე და ჩემმა მეზობელმა, კარის მეზობელმა ნახა და მომაწოდა. მაგრამ რადგან ეს ვარიანტი მქონდა რომ ერთხელ ასე უკვე დამემართა ვიფიქრე რომ ეხლაც ეგრე დამემართა და რომ ვიღაცამ უბრალოდ წაიღო ჩემი გასაღები და ეხლა ფიქრობ რა ვქნა ან დაიჭერ წავიდა და ამიტომა თავის გასაღები ნუ იცის რომ მე წასასვლელი ვარ მაგრამ ეხლა მე რო წავალ 1-10 დღე ან 2 კვირა არ მოვალ შესაბამისად ის რომ მოვიდეს მოგდა შეიძლება შეიქმნას პრობლემა, ვერ შემოვიდეს სახლში. და ვფიქრობდიო დღეს, აი ამ ყველაფერთან ერთად გადარბენოზე რომ არ უნდა წავიღო გასაღები და გავაკეთებინო კიდე ერთი. და ანდრია წელს თორნიკეს საწოლს, ანუ როგორ არის ის ბავშვების საწოლები, ესე გვერდიგვერდ გვიდგაზა. თორნიკეს საწოლზე წელს და თავის საწოლის სცენარი ესე და რაღაცა მელაპარაკეა, რაღაც თემაზე და უცებ. ასე იგი матрас და საწოლს შორის ხო არის ადგილი იქ ჩაყო ხელი და იქნა მოაქ ჩემი გასაღები. მოდი და თქვით ახლა რა ის სამყარო არაფერ შუაშია. სამყარო გამომიგზავნა მე ჩემი გასაღები. რომელსაც აი პროსტა რომ ეძებნა ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი იქ ჩავარდა.
არ ვიცი რანაირად მოხდა იქ. შეიძლება ჩანთა იდო იმ საწოლზე, ჩანთიან გადმოვარდა, მაგრამ ჩანთა არ დევს ხოლმე იმ საწოლზე, ან ბავშვმა დადო მოხსნა და არ ვიცი რანაირად მოხდა იქ. მაგრამ აი ზუსტად ვიცი რომ მეძებნა იმ ოდესმე ვიპოვიდი რა თქმა უნდა, როცა მატრასს ავწევდი. მაგრამ აი იმ განზრახვით რომ ეძებნა რომ გასაღებს ვეძებ, ვერაფრით ვერ ვიპოვიდი. ეხა კეთი შემთხოვე, კურიოზი მოგვიყევია და არ დამიწყებია. ანუ მე ვარ ადამიანი, რომელსაც კურიოზები ძალიან იშვიათად გადახდენია ცხოვრებაში, მაგრამ არის რამდენიმე და დღეს ჩემ ერთ კურიოზს მოგიყვებით. შენ გეწყნება, კეთი ჭავჭავაძე, შენ გეწყნება ეს ჩემი კურიოზი და შენ პატარა გოგონას მოგიყვა თქვენ. ესე იგი, როგორც უკვე ვთქვი, ჩემ ცხოვრებაში ყველაფერი სპონტანურად ხდება, როცა გავთხოვდი, ანუ ვიყავი 16 წლის, ხო იცით? და მოკლედ გავთხოვდი ზამთარში და მოვიდა ზაფხული. მე ხოლმე გოდახში ვცხოვრობდი, აი იქამდე ერთხელ ვიყავი ნამყოფი ზღვაზე, მაგრამ ზღვა ჩემი სიყვარული იყო ყოველთვის. ხო და მოკლედ გავთხოვდი რუსთავში. და ვცხოვრობდით მაშინ რუსთავში და ცხელა, მგონი აგვისტოა, ზუსტად არ მახსოვს. და უბრალოდ მივდივარ სადღაც, ყავს პატარა ლეკვი, სპანიელის ლოლა, ძალიან საყვარელი იყო და ერთი ორი თვისაა დაახლოებით. ხო და საღამოა და ვეუბნები რომ მოდი ზღვაზე წავიდეთ მეთქი. მოდი წავიდეთო. წავედით და ვიყიდეთ ბილეთი მატარებლის. ანუ ეს იყო ჩემ ცხოვრებაში პირველი ჩაჯდომა მატარებელში, მე კახეთისკენ მატარებელი არ დადის. შესაბამისად, ანუ მეტროში კი ვიყავი ნამყოფი, მაგრამ მატარებელში არასდროს. მატარებლის ბილეთი ვიყიდეთ და ასე სპონტანურად წავედით. აი ესე, რაც ქონდა ფული საჭმლის ერთი თვის, ისავიღეთ ორი კვირისთვის. წავიღეთ ორი კვირისთვის და წავედით. და თქო ჩვენი ლოლაც და წავიყვანეთ. ესე იგი თქვენ წარმოიდგინეთ, იმდენად ძლიერად ქონდა შეგრძნება, რომ იმ სივრცეში რაც ოთახს გავს, არ უნდა ქნას, რომ მთელი ეს რა ვიცი 5-6 საათი თუ მეტი იყო. მოკლედ მთელი ეს დრო ითმენდა საწყალი და რომ ჩავედით თუ არა, როგორც კი ჩავედით, ესე იგი ეგრევე ჩაჯდა გოგო იყო, შეგაშალა ფეხები და მოფიშა, ვაიმე საყვარელი იყო, ვერ წარმოიდგინეთ. ხო და ესე იგი იქ ჩავედით, ცუდად მახსოვს ეგ მგზავრობა, იმიტომ ძალიან დიდ ხანს გრძელდებოდა. ეგ იყო ადრე, როცა ჯერ ეს ჩიქაროსნული ლიმატარებლები არისო, იყო აი რომ დაიჭდე ეგეთი, ძალიან დიდ ხანს ბიჯეკით არისო. გამათბობელი, ეს გამაგრილებელი კონდენსიონერი და მოკლედ რთული გზა იყო, თუმცა ღამე ვიმგზავრეთ და დილისკენ ჩავედით, ეგრე მახსოვს. ხო და მე ჩავედით, მე მგონი ფოთში და მე ფოთიდან წავედით მარშრუტკით ფოთში დილას, მახსოვს ამ ბევრი თოლიები და ბაზარი და ამ ბაზართან ვეძებდით მარშრუტკას, რომელიც წავიდა ქობულეთში, ქობულეთში ჩავედით. და ნუ ამ ჩვენი ძაღლით მივიართ, ახლა საქმე ამ ძაღლს ეხება ეს კურიოზი, ესე იგი რომ მივედით, მომეწონა ძალიან ერთი სახლი, რომელშიც ვიქირავეთ ბინა და ოთახი, უბრალოდ ოთახი და ეს სახლი იყო სუხის, ანუ კედლებიც იყო ხის და იატაკიც იყო ხის და ანუ შუაში ისე იყო ეს ხეები და დაბრუნდა შუაში პატარა ესე ის ქონდა სივრცე, ასე ვთქვათ, დატოვებული. და ჩვენ ქვემოთ პირველ სართულს ჩვენ ყავს, მეორე სართულზე და ვაიმე ბავშვებო, ესე იგი ზაფხულში სახლში, რომელიც არის გაკეთებული ხისგან და ესე უხარისხოდ გაკეთებული, ცხელა, მეორე სართულზე არა ადამიანი, შიგნით ვერ გაჩერდები პროსტო. ხო და ესე იგი სულ გარეთ ვიყავით ხოლმე მარტო ღამე, ნუ სახლში და ესე იგი ეს ლოლაც რა თქმა უნდა იყავს და ქვემოთ პირველ სართულზე ცხოვრობდა ორი გოგო და ქალები, რომელთაგან ერთი იყო ძალიან მაღალი, 2 მეტრზე მეტი იყო, მგონი სიმაღლეში, წარმოიდგინე და
ძალიან გამწევი, აი ბუნებრივად რო არიან ძალიან გამწევი და მოკლედ შეჭრით. მაგრამ აი ბიჭური ტიპის გოგოები რო არიან, ეგეთი გოგო იყო და მეორე იყო კიდე. მე უფრო ქალური და ძალიან უნდო და სიყვარული და ძალიან უნდო და ეპოვა სიყვარული და იქ იყო ერთი კაცი, რომელსაც ყავდა შვილები ჩამოყვანილი ამ ცოცხლაშობი და იმ კაცს აი იმ კაცთან ცდილობდა ურთიერთობის დაწყებას და ცხადი იყო, ის კაცი კიდე უბრალოდ იყენებდა, ანუ არ ეცხინებდა თავის და თავის შვილების ტანსაც მომავალში, ძალიან აქტიბულად ექცეოდა. და მოკლედ ეს ორივე გოგო იყო ძალიან კაი გოგოები იყვნენ და ძალიან უყვარდათ ჩემი ლოლა, იმიტომ რომ ორივე სახში ყავდა ძაღლი და ის მაღალი რომელიც იყო, სახელი აღარ მახსოვს, მაღალი რომელიც იყო, მაგას ყავდა სახლში პუდელი და ის პუდელი ენატრებოდა უზომ და მთელ ამ სიყვარულს ჩვენს ლოლაზე გადმოქონდა ეს სიყვარული და ერთხელაც ზღვაზე როად გასულები პლაჟზე შეხვდა ეს გოგო და მეუბნება: იცი თუ ამღამ რა მოხდაო? მეთქი რა მოხდა და რაო და გამეღვიძა ღამეო შუბლზეო, ესე რაღაცა ცხელია, ცკა მეცეთებაო და ნუ გამეყინა ძარღვებში სისხლი, იმიტომ რომ დილას ნახე რომ ლოლამ ვერ მოითმინა არც იტი რა არც გამაგებინა არაფერი, სახში მოფიშა და იქიან გამომდინარე რომ ეს შუაში იყო დატოვებული სივრცე, ამ სივრცეში ჩავიდა და ზუსტად ამ გოგოს სადაც საწოლი და ის დავდე მომწე ამ გოგოს მიხვდი რომ ესმამოდა ამ ჩემი ძაღლის ფიში, ხო და ბაჩუმათ ვარ გული მისკდება, ახლა ფიქრობ რომ გამლანძღავს და უკვე ემზადები როგორ მოუხადო ბოდიში, ხო და ხო და ესაო მეწეთება და ხელი მოვისვიო და ვუსუნეო და მიხვდი ას იყო და ლოლაც იქვე ისქო და იყდა უი შემაიმუნა შეზაყვალო აი ყველა კოცნის და მე თვითონ გადავრჩი. ანუ აი ხო თითქოს რა კურიოზია, მაგრამ წარმოიდგინეთ რომ ანუ შემხდა ადამიანი, ალბათ ერთადერთი ადამიანთა შორის, რომელსაც ჩემი ძაღლის ფიშები დაესხა შუბლზე და ამ ადამიანმა მე არ გამლანძღა და ჩემ ძაღლს ამის მერ მოეფერა და დრუნჩი კოცნიდა. ანუ როგორი პოზიტიური ადამიანი უნდა იყო, ხო? აი პროსტა როგორი პოზიტიური ადამიანი უნდა იყო, ეს არ ვიცი, შემაეხა ზოგ მოიფიქროს რომ სულელი იყო, მაგრამ არანაირად, ანუ ესე ძალიან დადებითი ადამიანის მხარე, რომ ნუ ძალიან საშინელი მომენტია, მაგრამ მიხვდა რომ ეს ლეკვი იყო, მიხვდა რომ ეს ძალით არავის გაუკეთებია, შემთხვევით მოხდა და ეს რა თქმა უნდა ცხოველების მისი ძალიან დიდი სიყვარული კავშირში იყო, იმიტომ რომ აი თუნდაც ბავშვი სხვის ბავშვს პამპერს ვერც გამოუცვლის, ხო, ზოგი ადამიანი და შენ თვითონაცა ყავს ბავშვი და გაზდილი როცა ყავს შენი ბავშვი უკვე და ანუ ეს პერიოდი გამოვლილი გაქვს, ხო? ანუ შენ აღარ გაგიზი ზიზღი ამ ყველაფრის მიმართ და ძალიან მარტივად შეიძლება სხვის ბავშვს გამოუცვალო პამპერს. ნუ სხვისას ვიძახინა შენი დაქალის, ანუ ვიღაცის ახლა კურჩენში ვიღაცა შეგხვდება, იმას არ უგულისხმობ. ხო და შესაბამისად აკაც ეგრე, ანუ ვისაც ლეკვი გაუზდია, იცის იმას რომ დადის სახლში და ყველგან ფიშავს და უარესაც აკეთებს და დაზდე უკან და წმინდა ამ ყველაფერს, ხო? ხო და ანუ აღარ არის ეს შენთვის ისეთი, თუმცა მე არ ვიცი ამას როგორ გადავიტანდი ეს შემთხვევა და მე რო ყოფილიყავი გოგოს ადგილზე და აუ ისე შემთხვევა ისე გამიყდა რამექნა, აღარ ვიცოდი რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ბოდიში მოუხადა, მაგრამ ანუ იმენა სიცილით მომიყვა ადამიანმა როგორც კურიოზი. ახლა მე ვერც მოუყევი ისე კურიოზულად. აი ვერ ყვები კურიოზულად ამბებს. აი და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ აი დასასვენებლად რო ხარ და ვასამოდა რომ გაწვიმს. და რა ხდები და რა? და თავი არ ბრაზობ. როგორ მიყვარს ჩემი ცხოვრება? პროსტა ვერ წარმოიდგენთ, ყველა დღე, აი ყველაფერი რაც იყო. ყველაფერი. ამ საფხოს მე დავლაგოდახში წავიდეთ. მოკლედ დიდი გეგმები გვაქვს. ჯერ ბავშვებთან ერთად მივდივართ ზღვაზე. მე გვინდა რომ სვანეთში წავიდეთ, მე გვინდა რომ ლაგოდახში წავიდეთ.
წინ ბედნიერი დღეები მელოდება ბავშვებო. და მინდა რომ როგორმე მქონდეს ისეთი ინტერნეტი, რომ დღეში ორი ვიდეოს დადება შევძლო, თქვენთან ეს კავშირი არ დავკარგო, აი არ ვიცი. ძალიან მენატრებით ხოლმე ერთმა დამწერა კომენტარში, ლომკა მაქვს ხოლმე შენიო და მეც ლომკა მაქვს ხოლმე თქვენი. ანუ აი რომ ვსივარ და კამერას ვეურთიერთები, აღარ მაქვს შეგრძნება რომ ტელეფონზე ჩემ თავს ველაპარაკები, შეგრძნება მაქვს რომ თქვენ გელაპარაკებით, იმიტომ რომ მე მაქვს შეგრძნება რომ თქვენ გელაპარაკებით, იმიტომ რომ ხედავთ თქვენ გესმით ჩემი, ანუ მე მომაქვს თქვენამდე ჩემი სათქმელი და შესაბამისად ეს ძალიან დიდებულია. ორიოდე სიტყვა, სანამ გაითიშება ეს 23 წუთიანი ვიდეო, მინდა და მეთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ გუშინ გადავიღე ASMR-ი, არ ვიცი რატო, ძალიან მინდოდა. გუშინ ესე იგი შეუკვეთეთ შაურმა, შეუკვეთეთ რა თქმა უნდა ყველასთვის კლუბ შაურმაში და ანუ რატომაც ძალიან მომინდა, რომ გამესინჯა პურში. სხვა შეჭ ძალიან გემრიელი იყო, შინ ძალიან ბევრი ხორცი ქონდა, იმდან ბევრი ხორცი ქონდა, რომ აი გვერდები მოუკვი ჩემიც, რომ ის ბევრი ხორცი უკვე აღარ მინდოდა, არა და მე ხორცის მოყვარული ადამიანი ვარ და წარმოიდგინეთ და თან პური იყო, იცით როგორ, აი დიდი 60-თეთრიანი პურები როა ხო იცით, შიგნით რომ ესეთია ფუმფულა და ჰაერიანი, აი ეგ ბატონი, წარმოიდგინეთ ხა ეგ ბატონი რო ავსო ხორცი და ბოსტნეული და ეხა ეგ მაგას ძალიან სხვა ვერაფრით შევჭამდი, მაგრამ რაც შევჭამა იმან ესე იგი თითქმის საღამომდე აღარ მომშიებია, იმდან ვიყავი დანაყრებული და ის რაც დამრჩა ის კი რუსანდრას ვაჭამ. რატომაც ძალიან მინდოდა რომ გადამეღო ASMR-ი და ну აი რაც გამოვიდა მე ძალიან მომეწონა, კფაყოფილი ვარ, ვიცი ზოგიერთები დამიწერენ თავისებურ კომენტარებს, მაგრამ კიდია პირდაპირ ვიტყვი და მე თვითონ მივიღე სიამოვნება, მე თვითონ მომეწონა შესაბამისად. ხანდახან ვფიქრობ, რომ იქნება ეგ ფორმატი. აი როცა ესე ძალიან მომინდება შინაგანად, ხო? იმიტომ რომ როცა რაღაცა არ გინდა, იშვიათი რომ არ გააკეთო. მე ნაღდათ არ ვარის ბლოგერი, ვინც ყოველ ვიდეოს თავისას ASMR-ს გადაიღებს. არა და ვერა. ნუ ვერა, მაგრამ არის მომენტები, როცა მინდა და როცა მინდა აუცილებლად გავაკეთებ. ხო. ფაიმე, ახლა მეშინია რომ ფიქრობ იმას, ეცით, ახლა დავჯექი რომ გელაპარაკოთ, იმიტომ რომ მოვიკრიბო ძალები იმისთვის, რომ დავიწყო ისევ აი ამ ჩალაგებების ორგანიზება. მეშინია და რომ რაღაცა დამრჩება. და თან ჰამაკიც დღეს უნდა შევკერო, ხო ვერ დავარგი საშველი ვერაფრით აქამდე. აი წასვლის დღეს უნდა ეგეთი ვარ მე. აი ვინც ხართ ესეთი, დამიწეთ კომენტარი. ყველაფერი უნდა წასვლის დღეს გავაკეთო. აი რო ვიცოდე ერთი თვითად რომ მიჯერ, მაინც აი ამ დღეს უნდა ჩავალაგო და გავაკეთო და დავდგე ყირაზე. ეგეთი ვარ. აი ტკბილებო, ასეთი იყო დღევანდელი ვიდეო. დამილაიქეთ.